ამერიკის ელჩმა აგრარულ უნივერსიტეტში ამერიკა საქართველოს ურთიერთობებთან დაკავშირებით საჯარო ლექცია ჩაატარა დიპლომატმა სტუდენტებთან არჩევნების შემდეგ საქართველოში განვითარებული ვითარება განიხილა და აღნიშნა რომ ვერ ხედავს პრობლემას საქართველოსა და ამერიკას შორის ურთიერთობის გაგრძელებასთან დაკავშირებით რიჩარდ ნორლანდმა აღნიშნა რომ მოხარულია ახალი მთავრობის სურვილით გაგრძელონ ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია საქართველოს ამერიკის ურთიერთობები არჩევნების შემდეგ საკმარისი ძლიერია და ბუნებრივია გრძელდება. ამავე დროს ჩვენ ვხედავთ, რომ ახალი მთავრობა განაგრძობს წინამთავრობის პოლიტიკას, რომელიც დაკავშირებულია ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციასა და ამერიკასთან ძლიერი ურთიერთობების შენარჩუნებაზე. ჩვენ მივდივართ წინ. მე ვერ ვხედავ პრობლემას, რომელიც ხელ შეუშლიდა ჩვენი ქვეყნების ურთიერთობას. ჩვენ ხშირად არასწორად გვესმის ამა ჩვენ ქვეყნის ამ თუ საერთაშორისო ორგანიზაციის ინტერესები რა არის საქართველოში, როგორ განვითარდება ჩვენი ურთიერთობა, რაზე არის დამოკიდებული ეს ურთიერთობა და ასეთი შეხვედრები ჩემს აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს რაღაც თავრობის დონეზე ხდებოდეს მარტო, არამედ ხდებოდეს აი ჩვეულებრივი მოქალაქეების დონეზე, რომ მათ უშუალო კონტაქტი ჰქონდეთ, უშუალო ინფორმაციის გასაცავი ჰქონდეთ ელჩებთან.